ჩვენ ვერ შევდივართ სოხუმში, ეს ჩვენი ჩემი ნაწილი, თავარი ხედრიონის ნაწილები, რომლებიც იყო სოხუმში, ვერ შევდივართ. ვცდილობთ გადასვლას იმიდან ჭუბერით და შემოვლით გზებით. ამ დროს ეცემა სოხუმი ამ მდგომარეობაში, ამ ჩვენ ვერ შევდივართ. ჯაბა უკვე ამოდის კოდორის ხეობაში და კოდორის ხეობიდან გამოდის. მე ვეთფრენით, რომელთაც მიფრინავდი, უნდა გავფრენილიყავი ჩამჩირეში, ეს ვეთფრენი რომ დავიბარე და მოვიდა, ის მეუბნება რომ ბატონო გიაო, მე რო ვეუბნები რომ ჩამჩირეში ჩავფრინდეთ, ვერ მიფრინავ, ვერ ჩავარო ჩამჩირეში, იმიტომ ტყვია წამალიო, მე ბათუმიდან დავცალე ზუგდიდშიო. ესე იგი აქ რა მინდა თქვა, ესე იგი ასლან აბაშიძე უკვე აიარაღებს აქეთ იმას, ეხმარება ზვიადისტებს, უკვე ზვიადისტები აქვე აგროვებენ იარაღს იმაში ზუგდიდში. Ну, ვეთფრენებმა იციან რომ იმის გამო ძალიან ტყვია წამალს ზუგდიდში, რომ იქ ვერ ჩაფრინდებიან აფხაზეთში, ჩამჩირეში ჩამოაგდებენ. Amit ramida, tkva ukve ak zadebebi midis. Kamsakhurdia chamosuli aris ukve ochamchireshi gadavida da ik midis ik es gadasuli jaris natsilebi ik iaragdebian, imito aiaragheben imas zviadistebsas chvenebi ro gonia ro ertat ragve sokhums avighebt da ragats. Amdro sokhumi ikarkheba igeben abkhazebi sokhums igeben abkhazebi me var esegi imashi tsuberchi da amdros sokhumi jer დამთავრებული არ არის ოჩამჩირი გალამდე მოსულები არ არიან, ხდება შეტევა იმაზე, ხონს იღებენ, ხონს ზვიადისტები იღებენ, ხონს, ნუ რა უნდა ვქნა სასწრაფოდ. ეხლა წარმოიდგინეთ რა მდგომარეობა, ეს ამდენი ტოლვილი ამ პერევალზე, ნუ ეს საშინელებებს არ მოყვები, რაც იხდებოდა ყველამ იცით. Da, როგორ გინდა ეხლა ვეთფრენი, ვეთფრენში უნდა ვეთფრენები დაგვახმარა მაშინ უკრაინამ, მაგრამ არ აქვს უფლება იმ ვეთფრენებში ჩავსვათ სამხედრო პიროვნებები. მე გამოვიცვალე ფორმა და სპორტულები მაცვია, რომ იქ ვაკონტროლო ამ ხალხის, ძალიან ბევრი ჯდება ამ ვეთფრენებში და როარ ჩამოვარდეს, იმიტომ უკრაინელები მასაც დაჭილებსაც კი ფორმიანებს გვიგრძალავენ რომ ჩავსვათ, რო ამას ჩაგვითვლის რუსები დახმარებაშიო, ამიტომ ვერ ვიზამთამასო. ამ დროს მე ვიბარებ ცალკე ვეთფრენს, სვავ სხვა ადგილას და გზავნი ერთ-ერთ ჯგუფს მასში სამტრედიაში უკვე, იმიტომ რომ მე არ ვიყავი ჩართული მომში და გამოქცეული ჯარი არ მყავდა, მყავდა მომზადებული ჯარი. გადმომისვრი ამ ჯარის ნაწილებს მასში ხონში, ვაკეთებ ხონში შეტევას, ჩემი ძმა ხელმძღვანელობს დავითი ამას, ათავისუფლებს ხონს, ესე იგი დაახევინებს უკან ზვიადის ნაწილებს. Მე ვბრუნდებით ისევე იმ გზით, ამ სვანეთის გზით ვბრუნდებით ისევე უკან მაში აქ სამტრედიაში, ვიკავებთ იმას დაცვას ისევე ცხენის წყალზე. ამ დროს ხდება ესე იგი ისა თემა ისეთი, რომ ეს რუსის ჯარის ნაწილები, რუსეთის ჯარის ნაწილები, კორპუსი, ქუთაისის კორპუსი, ეს კოლონა დაწყობილი არის, გაივლის ეს კოლონა, გადავა ზვიადისტების მხარეს და წავა ბათუმისკენ, მერე დაბრუნდება უკან. Da, este ca რომ თქვი რომ ეს ზვიადისტები უკვე ამბობენ იმას, რომ ჩვენ რუსები გვეხმარებიან და რა ქვია, დასავლეთ საქართველოს დავიკავებ. დასავლეთ საქართველოს დავიკავებ, ეს თემა უკვე ჩვენ ვიცით, უკვე ეს აფხაზეთიდან წამოსული ხალხი, ვინც წამოვიდა, იმათ დახვდა ზვიადისტებმას, ყველას იარაღები ჩამოართვა, შეიარაღდნენ და მოადგნენ სამტრედიას და ეს დაიკავეს ფოთი და მთლიანად ეს მთელი ეს ცხენის წყალი, ცხელი წყალის აქეთა მხარე, ნაწილი იმისა, რა ქვია, გურიის ნაწილი დაიკავეს და ამ დროს ხდება შეხვედრა, ჩამოდიან რუსები და ის თქვენ ხშირად აქ რამოდენიმე თქვენთან ილაპარაკა და თქვენ გაინტერესებდათ ეს თემა, აი ეს დახაზული რუკა, რომელიც გაყოფილია საქართველო დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს. ესე იგი ხვდებით ქუთაისში, კორპუსის შტაბში და იქ უკვე ესე იგი რუკაზე ხედავთ, რომ იქ ესე იგი ნაწილი რიკოთის იქეთ, ნაწილი რიკოთის აქეთ, ესე იგი ზვიად გამსახურდია, უკვე შეთანხმებული არიან.
მოდიან შეტევაზე. Ის თემა, რომელიც თემასაც კიდე უნდათ რომ ჩვენ მოგვაწერონ ბალტინის თემა. ბალტინიც იმიტო დგას სხვაში რომ ეს გაყონ შუაზე საქართველოს. Და ვინც შევა შემდეგ ესენგეში დაუჭირონ მხარი იმ მხარეს ასე რომ ვთქვათ. Ის ეს მინდა ვთქვა რომ ესე იგი ეს თემა ესენგეში შესვლის თემა ორივე მხარეს იყო შეთანხმებული ასე რომ ვთქვათ. Სვიადისტებმა და დანარჩენებმა უნდა წარმოაჩინონ, რომ ეს შევარდნაძე შევიდა ესენგეში და რაღაც გამსახურდია შედიოდა ესენგეში. Მე ვაყენებ საკითხს, მე ვამბობ, რომ თუ საქართველო მაინც უნდა შევიდეს ესენგეში, რატო შევიდეს გამსახურდია, მოდი ჩვენ შევიდეთ. Მე პირადად მე ვაყენებ საკითხს ამას. Რატო უნდა შევიდეს, თუ მაინც უნდა შევიდეს საქართველო ესენგეში? Ხა ეს მეორე საკითხი, ხა შეუნდა შესულიყო, არ უნდა შესულიყო? Რო შესულიყავით, მაშინ მერე რა, მერე ვერ გამოვიდოდით? მანდამაინც 300,000 კაცი უნდა და მომუტარიყო იმ მდგომარეობაში, როდესაც გრაჩოვი თავაზობდა. ესე იგი, როგორი მდგომარეობაში ვართ? მთელი სოხუმი ჩვენია, ოჩამჩირე და მთელი ეს ზღვის სანაპირო ჩვენია. ბაზები დგას ყველგან საქართველოში, მათ შორის თბილისშიც. Და თუ იქ დადგებოდა იქ რაღაც ნაწილები, რა შეიცვლებოდა? ამით რამე შეიცვლება? ოკუპირებული არ იყო მაშინ საქართველო თუ რაში იყო? ან მერე რატო შევედით ესენგეში? მერე რო შევედით ესენგეში და მერე ვერ გამოვედით თუ რა? მაშინ რო შესულიყავით და აგვეცილებინა ეს 300,000 კაცის დაღუპვა და აფხაზეთის, რა ქვია, განადგურება, ასე რომ ვთქვათ, ამ თემასთან დაკავშირებით ეს გამოსაძიებელი თემა არის.